აბა ჩვენი მანქანა თუ აქ არის, მე ჯერ ოფისში არ შევა. 571 121, საერთოდ ეხლა ზოგადად ცუდი სიტუაცია რო არის. ძღოლები არ აყავთ ამ წესი და რიგით ჩემი მანქანა უნდა იდგეს. იქ მაშინ იქ არ დამაყენებინეს ბოლოში? ახ თუ წაიყვანეს. აა აგერ არის, აა ჯორჯ! ვიღაცამ წაიყვა ჯორჯი! აა ჩემო ლამაზო, როგორ ხარ? აქა ხარ? იმედია მომცემენ შენ თავს. ჯორჯუნა! მგონი კარგად მიდის საქმე, არა მეგობრებო? ნუ კაი, ახლა მერე შევამოწმოთ ეს თავისთავად პაკრიშკები და ეს ყველაფერი კარგი ქონდა ამას აჰა, ესეც გამოუცვლიათ. თუ არ ვიცი. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მანქანა აქ არის. ჯორჯუნა ჩვენ ხელშია. წავედით ახლა ოფისში, არა მეგობრებო. ამჟამად არ წამოვიღე. იქ ოფისის უფროსი უბრაზდება იმ გოგოებს და ჩურჩხელები წამოვიღე. ხო ჩაგვეთვლება ეს ყველაფერი. მაშინ შევძვრე ახლა. ერთი ჩურჩხელები მაქვს წამოღებული, ამოვქექო. იმას ვეძებდი და ამხელა ძაღლი მოვიდა ის ვერ. No, just I tell myself was so big dog was. აქ ვიქექებოდი ჩემთვის და ჩურჩხელა ხომ დავიღე, ეს ძაღლი რომ მომადგა და გული გამისმა. ვაიმე, აი ახლა რომ მოგადგება ასეთ ძაღლი. ვაიმე. How old he is? She. Ah, she. 8 and 2 weeks. Ah, he's old, yeah. Yeah, she is. ვაიმე, ვაიმე, გული გამისქნა, ამხელა ძაღლი რომ მოგადგება, წარმოიდგინე რა რეაქცია მექნებოდა. ქექებოდი რომ მომადგა, ეს ძაღლი გული გამისქნა. აი, ჩურჩხელები ერთი 10 ცალია და ეყოფათ რა. წავიდეთ ახლა მოვასწროთ ეს მანქანის აბალება და მთელი ამბები. დავიღებ здравствуйте, здравствуйте. Смотри, это чурчхела разные. Класс. И чтоб всё было бы красиво. А Ирочка у нас красивее, ты красивее. Это. ნახე რა, რა მაგარი ის გახდა. Дорогуша, как жизнь, что спокойно? А, вот самый главный винничек. Два ключи было, да? Да. И какой ресторан мы идем? Влад, давай, сегодня Не, же. идем какой-то грузинский давай там. Здесь есть Детройте грузинский? Давайте. Есть, А? Он маленький такой, знаешь, Вот, короче, решаем. Пару часов будем там. Давай, пойдем. Не, серьезно, давайте. Я готов. Слово, слово, сейчас надо. Да. არ მიყვარს ხოლმე ეს პირველი დღე. ა, здравствуйте, здравствуйте. პირველი დღე არ მიყვარს ხოლმე ეხლა მაგზავნიან დრაგ ტესტზე. დისპეჩერს უნდა სამუშაო, მაგრამ დრაგ ტესტი როგორ არის, უნდა შეემოწმო. მაგის გარეშე არ გამოვა და აი მან დრო დამეკარგებ. ნუ ერთი სიტყვით ეხლა მოვთხოვე რომ კაი ტრაილერი მინდა, იმიტომ რომ ტრაილერმა მაგრა გამაწვევა. პაკრიშკებია შევხედავ. და შევუდგებით საქმეს. მოცულიყავი, მაგრამ რა სიზავ თვითონავე არ მოფრინავდა და ეხლა დამირეკა ლარიმ. შენო პატარა ჩანთა დაგრჩაო? რა დამემართა? პატარა ჩანთა, სადაც ზაპასნოი ტელეფონი და ყველაფერი იქ მიდევს, დამჩენია მანქანის და თვითონ დამირეკა დაგრჩაო? მეთქი კი მეთქი და აი მოიტანს რა, მოიტანს. აი რამხელა ყურადღება გინდა. ნუ ამასობაში ხედავ აქაურობას. ჯორჯ ჯორჯი, ჯორჯი. ყველაფერი შენარჩუნებულია, რაღაცა მოკიდეს ხელიო, ხელოსნება უნდა, რა ვიცი, ნახოთ. რაც მთავარია, ჩემ ხელშია ეს ყველაფერი. მოდი მეგობრებო, ახლა რო არ გაგაწვალოთ, მე ნელა-ნელა მივხედავ, ცოტა ამერია დამერია ეს ყველაფერი. რაღაცა დავლაგდები, მოლაგდები და უფრო დაწყნარებულად გეტყვით ყველაფერს. თუმცა ჩვენ მაყურებლებს და ფოლოვერებს ყოველთვის უნდათ ხოლმე ყველაფერი ნატურაში. და მოდი ნატურაში გადავიღოთ ყველაფერი. ამიტოვებია აქ რა ხდება ესე ტოვა ხელოსანი რომ მოვიდა, ერთათმანები დატოვა. ოკეი. ეს რა არის, ვიღაცა ეტყობა პატარა კაცი იჯდა ამაში. არა უშავს. ეს რა დაუყენებიათ, ეს არ ვიცი, ეს დაუყენებიათ რაღაცა რომ გამოხდეს, ან დასამაგრებელი ეს არ ქონდა. რაც რაც არის ეგ არის, მოდი დავქოქოთ. ჯორჯი, ჯორჯი. აი დრაგ ტესტი არ მინდოდა ეხლა, დრაგ ტესტი მინდოდა ეხლა. დრაგ ტესტმა ხო ტვინი წაიღო რა. ნუ მეგობრებო, ეხლა მე დავლაგდები ამას, ყველაფერს წერტილში მოვიყვან. თუ წვიმანებიდან გამომდინარე, ეხლა უკვე უნდა წავიდე კიდევ ტრაილერი უნდა ვნახო, რომელიც მე მომეწონება. ეხლა ველოდები ამ ძღოლს, ლარი გვარი რა არის, რომელიც მომიტანს იმ პატარა ჩანთას, სადაც გასაღებები მაქვს, ზაპასნოი, რა ქვია იმას, ტელეფონი მაქვს და ასე შემდეგ. ყველაფერი შენარჩუნებულია, მთავარი ეხლა მე დავწყნარდე მთელი ჩემი თეთრეული არა ეს ლეიბი და ისინი. ეხლა ნელ-ნელა დავლაგდე, მთავარია და დავწყნარდე და დავმშვიდდე. Larry, thank you very much. Yeah. <laughs> Sorry, I just this one. No, Thank you, man. Yeah. Thank you. Thank you. <laughs> Appreciate you. Be safe, all right? Thank you very much. All righty. Thank you. ამოდინეთ, ის ყავდა. მგზავრები ყავდა და იმიანად მოვიდა და მაჩუქე რა ყავისთვის და კაცი მუშაობს ეხლა და აი ეს და მთელი ისინი მაქვს რა. მადლობა. კაი, ყველაფერი კარგად მიდის. დავაი, დავიწყოთ, მთავარია ეს მაქვს, აქ ამ მაქვს და ასე შემდეგ. წავიდეთ ის ჩვენი რაღაც ტრაილერი შემომთავაზე, ჯერ მოდი ტრაილერს ვნახავ. ჯორჯ, აა ისე კაი ფორმაში ხარ, კაი ხარ რა, კარგი. არა რა. ჯორჯი მაგარია. და მაწიაშო ეხა ბუღატემა რაღაც საბუთები მოითხოვა, ის მოითხოვა. ტრაილერი დასაყენებელი მაქვს. დრაგ ტესტი გასაკეთებელი მაქვს. ეს რაღაც ქაღალდები გასაკეთებელი მაქვს. კიდე რაღაცა გამოჩნდება და შეიძლება რომ 5 საათი რო გახდეს, მერე სამსახურიდან წავიდნენ ესენი ყველანი. აღარ ვიცი საიდან მოვაბა, მოდი ტრაილერთან მივალ. ჰუკის ისინია გასაკეთებელი. მაგრამ სანამ დრაგ ტესტს არ გააკეთებო, მაგამდე არ გაგიკეთებთ კაროჩე. რომელი ტრაილერი 62-ზეა მიბმული და 62-ზე სად არის? აი ეს ტრაილერია, როგორ მოდი. აი გონი ნორმალური ტრაილერია, ერთი გადავიდე. ყოველთვის ასეთი საშინელებაა რა. 695. აი იმას ავიყვან, ხო. 695, ოკეი. ო, კაი ტრაილერია, კაცო, მე ეს არ მინდა მეთქი და კი ამას ავიყვან. ხო, კაი იყოს. ეს არ ჯობია, პაკრიშკები კარგია. ხო, ეს კაი ის არის, ავიდეთ აბა მაღლა. გახსოვთ მაშინ რომ ისე მქონდა ხვრელები რო იყო და რო არ დამტვირთეს. დავაკვირდეთ. რამე არ იყოს გატეხილი. ეს ყველაფერი შესამოწმებელია. თითქოს ყველაფერი ნორმალურად არის, არა? აქაც ხვრელები არ არის. ოკეი. ეს სიბნელეში უნდა დაიცა დავკეტოთ ეს მაინც. სიახლე ახლა კარიბეს ვიდრე ეს როგორ დავამაგრო რა კაი. არა. არა, არსად არ არის ხვრელები, კარგია. всё. ეხლა მოდი იმ საბურავებს ვნახავ კიდე. კაი საბურავები არა, კაცო, ამას როგორ გავუშვებ მე. ეხლა ამის ფრთების გამო. არა, ნახეთ, ახალ-ახალი საბურავებია. ეს მაშინ რომ გამაწვალა, ესეც მაგრაა მიმაგრებული. არა, ამას ავიყვან. არა, მეგობრებო. რას მეტყვით მეგობრებო, ხო ეს კარგია რა. ვსიო. ამ მანქანას ავიყვან. ეს ამ ტრაილერს ავიყვან. თან 14-ია, 14 ჩემი კაი ნომერია, 795. აი ამას ავიყვან. ვსიო. გასაგებია. წავიდეთ ახლა. დავწყვიტოთ იქ რა ხდება. მე ცხოვრება სულ ასეა, რა, ეგ ეს გადარბენებს, გადმორბენებს. ასე შევეჩვიე რა ასე ცხოვრებას. ტრაილერი გადავწყვიტეთ, ეხლა წავიდეთ იმ ბუღალტრის ამბები შევავსოთ, გადავავსოთ და ასე შემდეგ. მე უნდა წავიდეთ დრაგ ისა დრაგ ტესტზე. და მერე აი, მერე ალბათ უკვე ლოგბუკი და მთელი ამბები. ყველაფერი ნატურალურად, ყველაფერი ბუნებრივად. არა მეგობრებო. ესეც უკვე ბუნებრივი ცხოვრება არის. Сейчас я заполню эту. А у вас это номера, да, здесь, да? 21. ეხლა და შევავსო. ყველაფერი თავიდან უნდა შეავსო, ხო იცით ეს საბუთო მანია რა. ეს შევავსეთ, ეხლა მივეცით და გავარდით ეხლა დრაგ-სტოპი ისა დრაგ ტესტი გავაკეთოთ. ისე დავდივარ ზოგს ვაქებ, ზოგს ვპატიჟებ საქართველოში და ასე რა. ვცდილობ დადებითი მუხტი შემოვიტანო ოფისში. მაგრამ საერთო ჯამში მაინც კაპიტალისტები არიან. მე რომ ვამბობ ხოლმე ვირი ყველას უნდა მეთქი, ბევრს წყინს ეს. მაგ ნათქვამი რომ მეკითხებოდნენ ხოლმე ამერიკაში სამსახურში როგორ შოულობ და მე ვეუბნები ხოლმე რომ ვირი ყველას უნდა მეთქი და ბევრს წყინს. მაგრამ რეალობა ვირი ყველას უნდა. წავედით ახლა ის მისამართი ავკრიფოთ სადღაც აქ არის ახლოს. 95 ჩვენია რო არ წაგვართვან. არა მგონია რომ წაგვართვან, მაგრამ მაინც. ცუდი რაღაცა გესმის ამ გადაგდებაზე, გადმოგდებაზე, არა მგონია, მაგრამ მაინც აი ეტყობა ქვეცნობიერად ჩამიჯდა ესა რომ ვიღაცა რაღაცა შეგკბილდება და არ შეგისრულებს და არა რა გინდა ყველაფერს ასრულებენ. ამ მხრივ ძალიან მაგარი კომპანიაა რა. კაი ტიპები არიან. მათი ავკრიფეთ ახლოს არის რა. ეხლა უნდა მოვახსნო წავიდეთ. წავედით. Enterprise Drive, then take the first left. ეხლა ამას რო გავაკეთებ დრაგ ტესტს, მერე უკვე უნდა დავბრუნდეთ. ტრაილერი მივაბათ, ეს დავლაგდეთ, ლოგბუკი გავაკეთოთ და მერე იმედია Turn left on Plymouth Road. ტვირთის აღებასაც მოვასწრებთ. აა ჯონსონ, ჯორჯ. კარგი ხარ და მოვედი თუ არა? ჩემ ხელში გაზრდილი ხარ. In 1.25 miles, turn right on კილომეტრებია ძნელი, სანამ შეეჩვევი და მერე უკვე რო შეეჩვევი და შეითვისებ მანქანას, მერე უკვე ადვილია. აი ეს პირველი ისინია გასავლელი ცოტა ყურადღებით უნდა ვიყოთ, უფრო არა, ყურადღებით ყოველთვის უნდა იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში ორმაგად ყურადღებით უნდა იყო. ადრე აქ ვერ ნამყოფი ვარ. ესე გავჩერდები სამედიცინო რაღაცა აქა 11. ოკეი. ასე. რა ჯეთქია, ოკეი, ესე. შემეშალოს ახლა. ყოველთვის არის რომ ჩამოდიხარ უცბად პირველი დღეები, სანამ შეეჩვევი. ისეთი თემაა რა. ხო, hours operation collect Mondays ხო, ეს არის. რაც უცბად ვაკეთებთ ყველაფერს. <laughs> ამ რეარიაში თითქოს ვერ მოვასწრებდი და ვასწრებთ რა, ეს გავიარეთ, ეხლა მივიდეთ ოფისში, მივაბათ და მერე რა ქვია ლოგბუკი დავაპროგრამოთ, რო იტყვიან. დეტროიტი მაინც, აი ხო კაი ამინდია, მაგრამ ცივია უკვე ზამთარია. ოკეი, წავედით ეხლა ოფისში. რეარიაში ვართ რა. მაგრამ პრობკებია რა. ვერ გამოვძველთ. კი, მარცხნივ შეიძლება და მოსვლა და მიბრაზდება იქიდან მოხუცი ტიპი, რატო არ დგახარო მარცხენაზეო და ე რა ვიცი. მაგრამ ჩვენ როგორც ყოველთვის, მთავარია სიმშვიდე შევინარჩუნოთ და არა ვარდეთ. გიჟები და მაჟმაჟუები ბევრნი არიან ამ ქვეყანაზე, რამდენი შეგვთვენ და რამდენი შეგვთვება კიდო. განსაკუთრებით გზებზე. ჯორჯი, ფორმაში ხარ არა, ჩემო ძმაო? დაისვენე ალბათ. ახლა უნდა გამუშაო, იმედია თოვლებში და იმეებში არ ვივლით. მანქანის გარემოსაც უნდა შევეჩიო. არა რა. სახლი მაინც უცხვაა რა. საქართველოში რო ჩამოდივარ, შეჩვევა და ასე რაღაცები არ მჭირდება და აქ რომ მოდიხარ, მაინც გინდა აქაურ გარემოს და სიტუაციას რო შეეჩვიო. მარე მივამაგრო ტრაილერი, დრო მოვიგოთ ამაში. ეს იყო რა 795 პრემიერი. აკა 524 07 69 795. მივამაგროთ ახლა ჩვენ ეს. მივიგეთ, გავასწოროთ. დავუმიზნოთ სწორად. ოკეი და ნელა-ნელა მივიყვანოთ ტოჩკაში. ამოწმოთ. ოკეი, ჩაჯდა. არაფერი კარგად არის. ეს ჩემი. აუ, ესეც ახალი გაუკეთებიათ. Всё. ავამაგროთ ახლა ეს ყველაფერი. ეს შლანგები გავუკეთოთ. ავამაგრეთ, მაგრამ ეხლა მოდი პავაროდნიკები შევამოწმოთ. ო, ეს ანათებს. ეს ანათებს და უკანა ვნახოთ ეხლა. უფ, რა კაი პაკრიშკებია. ჩვეულებრივად ანათებს. რა ვიცი ეხლა რა ნახეთ რა, ამხელა ისინი აქვს სქელი ახალ-ახალი საბურავებია, მეტი რა მინდა რა. ნო, ახალია რა, სულ ახალ-ახალია. რა უნდა მოვიდეს ეხლა ამისთან და ოკეი. რომელი მაზეა? ხო, აი ეს მერე მექნება გასასწორებელი, რომ ვიცოდე ზუსტად რამდენი წონის არის. გადავიდეთ ეხლა მარჯვენა მხარეს. ესეც ანათებს. ყველაფერი ნორმაზეა. რა ვიცი, ამი. ხო იცით, ყველაფერი გზაზე პრობლემებია. ხო, ესეც ანათებს. ოკეი, ეს ნომრები ჩავიწეროთ. ესეც ავწიოთ. რაც ეს არ ადის კარგად. ისი ბრალია ნეტავე. წესი და რიგით უნდა ავიდეს და რა ჭირს? ასეთი ახალი ტრაილერია და ასე ნელა ტრიალებს კაცი. ვა. აქ წამოვიღე და წამოიღო. ესე იგი ცოტა აქეთ უნდა გამომეწია და გული გამისკდა კაცო, ეს ახალია და ჩვეულებრივად მუშაობს. ყველაზე მაგარი აი ეს არის რა. საწმენდი. კარგი, ეხლა წავედით, ავიღოთ და წავიდეთ ეხლა ოფისში. კიდევ რამდენი დრო მაქვს კიდევ დასალაგებელი ეხლა. ეხლა და ჩაიბარონ მანქანა. ალბათ ფოტოს გადაიღებენ იმას, ამას და ნელა-ნელა მივუყვეთ. აა ჯორჯიკა, ჯორჯიკა, ჯორჯუნა არა, ჯორჯუნა. მოდი ამ მანქანის ნომრებს და ყველაფერს გადავიღებ. ტრაილერის ნომრებს იქ შეიძლება მე. მანც სტრეპები და რაღაცეები იქით შენახული. ესე გჭირდება ჯაჭვები გვაქვს. ნუ ჯერ ნახო, მოდი ეს ლოგბუკი გავაკეთოთ. გუშა, как жизнь? Красавица. ყველა დაკავებულია. Оперативные девочки, да, Леночка? Там оттуда взять мои вещи, да, в трейлере? Да. Насчет ресторана, куда сейчас пойти? Сейчас. Что ты простудился? Да, под дождем гулял вчера. Записываешь? Да, всегда записывать надо. მანქანით ეს ხო შემინარჩუნეს და წავიყვან სადმე ქართული რესტორანი არისო და რა ვიცი, ნახოთ აბა. დავალევნებთ ამ თუ ღვინოს აღ თუ არის სადმე. მაშინ შევამოწმოთ რაღაცეები გვაქვს წასაღები, ცეპები არის ნეტავი. სიტყვით ზამთრისთვის მაინც თოვლი რომ მოვიდეს. ხო, ეს შენარჩუნებულია. ხო და აი ეს რემნები. წავიდეთ კოვრიკები ავიღოთ ეხლა. ოთახი ქონდა ხოლმე და იქ ვნახავდით ხოლმე. და ეხლა ტრაილერის ასე ტრაილერი ყავთ გამოყოფილი და იქ არის ეს მთელი ჩვენი ჯარდი, ბარხანები. ოკეი, უი. ბოლოში აქ ჩავდე მაშინ თუ არ მოიპარეს. არა, არა, აგერ არის. აგერ კოვრიკი. ჩემი რა ქვია ამას ქართულად? ფარდაქი. ესეც ასე. მაგრამ სტრეპები წავუღიათ. სტრეპები არ არის. ნახოთ აბა იქ რამდენი მაქვს იქ სტრეპები. არა, აგერ ყოფილა. მქონდა. აა სტრეპები ვიღაცა წაუღია რა, არა უშავს სამი ცალი მაინც არ მაქვს და. კარგით. ეხლა ყოველთვის დასაწყისისთვის ყოველ შემთხვევაში მეყოფა. მინდა ცოცხი გაწმენდისთვის. სტრეპი აგერ დავაბი, მეორე აქეთ დავაბი და იქაც სამი მექნება ალბათ. ეს ჩაქუჩი მაინც გვინდა. წავიდეთ მოხები კოვრიკები დავაფინოთ. სამკუთხედი არ არის, ვიღაცას აუღია თუ იქით არის, თუმცა სამკუთხედი ეს იდიოტიმ რო გამაჩეროს. რა აგერ ყოფილა, ეტყობა ვიღაცას გამოუყენებია და არ დაალაგა წესიერად. ნუ არა უშავს ამას, მერე ჩავალაგებ. აქ რამდენია, აი სტრეპები აგერ ამაკიდო ბლომად. 1 2 3 4 6 სტრეპი მაქვს. ზოგჯერ არის ხოლმე რომ 8 სტრეპი საჭიროა და რავი ნახოთ ახლა. ცეპები მაქვს. ერთ სიტყვით შევაკეთოთ ეს წყალი. მინდა ცოცხი. ზოგჯერ რომ იმას რო ტრაილერი რო ჭუჭყიანია ხოლმე, მერე არ ტვითავენ ხოლმე და ერთი ჩემი ორი ცოცხი დავტოვე ექა და ვიღაცამ წაიღო ეტყობა. მინდა გახსოვთ ერთხელ Walmart-ში რომ მივედი და ცოცხალი თავით არ დამტვირთეს ესო ის უნდა ქონდესო რა ქვია იმას ბარი. ქონდეს ერთხელ მივედი Walmart-ში და ცოცხალი თავით სულ სტრეპები დამქონდა და ესეც უნდა ქონდესო არ დაგტვირთავდო და მერე ვირბინე ძლივს ვიშოვე. ესეც სტრახოვკისთვის გავაკეთოთ. დავაბათ რომ გზაში მაინც არ გადავარდეს. ეს აღარ ჩამოვარდება. ეხლა ვიპოვოთ ცოცხი. ცოცხი არ არის. მომიწევს ცოცხის ყიდვა. ბრაში, ბრაშ რო ეძახი. ეს არ გვინდა. არა, მე ესეც წავალ რა. თოვლი თუ მოვიდა. ასე თუ ისე სამწუხაროდ ინსტრუმენტები არ არის. ატვერკა და ასეთ რაღაცები, მაგრამ არა უშავს, მაგას მერე ვიყიდი სადმე გზაში. აქეთ ცოცხსაც ვიყიდი. ეხლა მოვწესრიგდეთ შიგნით. ჯერ მზად არ არის ეს ლოგბუკი და აი ეს დალაგებაა ყველაზე ცუდი მომენტი რა. აი მძღოლებს ბიჭებს რო კითხოთ, რომ ყველაზე რთული რა არისო ტრაილერზე მუშაობისაო და აი დარწმუნებული 100 კაცი 99 კაცი გეტყვის რომ აი ამ ოთახის დალაგება და წესრიგში მოყვანა. ადგილზე რო დადგა და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ ახლა დალაგება ამ ჩვენი კაბინეტის. ვალაგებ, ვალაგებ და ვერ დავალაგე და. ამერიკეს მოდი ეხლა ლოგბუქები და ისინი აიღეო. ისე ქალებს რა ოფსილა აქვთ რა. ესე იგი სახლს რო ალაგებენ. ყოველ დღე ხო ფაქტიურად, მაგრამ ორ დღეში ერთხელ ხო მაინც ალაგებენ სახლს. როგორი რუტინული საქმეა რა. მით უმეტეს როცა გადასახლებაა რაღა მაშინ უიმე ასე რომ my respect for women, ესე იგი დიდი პატივისცემა ჩვენ ქალბატონებს. მაგების ამბავში მაგრები არიან. ეს მთელი საბუთები და ეს ლოგბუქის დივაისები უნდა შევაერთო ეხლა, ესეთ კაი სახლაფართო ამბავია. მაგრამ რა სისაუბის პრინციპია. ვინც ტრაილერზე დაიწყებს მუშაობას, აი იმისთვის ასეთი რაღაცებისთვის მზად უნდა იყოს. ნუ ყოველთვის აი პირველი დღე ასეთი ხათაბალაა რა, რომელიც დიდი დრო მიაქვს. საბუთებს რო იღებთ, აუცილებლად ყველაფერი შეამოწმეთ. გახსოვთ წინა ჩამოსვლაზე არ შევამოწმე ისინი, ეს რა არის? ვადები დრო და მერე მთელი სირბილი რო დამჭირდა. აი ეგ მომენტია რა. აი ეს არის ტეხასმოტრი, აბა რომელი დრომდე მაქვს ეს მუშაო? 31 აგვისტომდე შემიძლია ვიმუშაო. ტეხასმოტრი, ესე იგი 31 აგვისტოში. მაშინ ერთი თვე რო ვიარე რა. აქეთ რა ხდება? ეს უკვე ტრაილერის საბუთები, ამას ვადა როდემდე აქვს? ხო, ამას დაიცათ ახალია. და ვაიმე ეს ძველი გადასულია და ეს შევამოწმე. მეგობრებო, ხედავთ? ტრაილერზე ვადა გადასულია და გავიარეთო და აგერ წერია 23 წელი. აი ამაზე უკვე DOT ტვინს წაიღებს. ეხლა წავა გავარკვევ, აბა მივიდე. აი ესეთ რაღაცებს უნდა მიაქციოთ ხოლმე ყურადღება რა. აქეთ ინშურენსი რა არის? ეხლა მე წამოვედი ოფისიდან და ეხლა აქ მანქანაში დავიწყე შემოწმება რა უნდა წამოსულიყავი, რა ვიცი, მე მეგონა ყველაფერი ნორმაზეა. აქეთ რა არის ბრეკეტ, ეს რა არის registration? კი, კარგ, ეს არ ვიცი. ეს საბუთები. წავითეთ, შევამოწმებინოთ უკვე პირდაპირ ვაჩვენე. ჯერ მოგვივიდა ასეთი რაღაცეები და ყოველთვის ყურადღება უნდა მიაქციო, იმიტომ რომ მით უმეტეს ეხლა ძალიან მაგარი შემოწმებებია და ყველა იმაზე გეპოტინებიან რა და რატომ უნდა მივცეთ მიზეზი. Друг да. Дорогой. Что там? Это вот 23 год, смотрите. Кто, Ну, это да, это понятно. Тот раз, знаешь, у меня это учили вот это. И вот это, что это, 23 трейлер, вот, 23 год. Так, сейчас посмотрим. Чтобы они остановят DOT. А это же новый трейлер. Ну, это когда... А время? 20 через год аж. Next. Не будет проблемы? Не-не-не, вот это написано. Смотри, вот до 23 experience. Ну, it's okay. Или? Не, это написано не experience, это date. Lien date, lien. А сейчас 25 год, а это же новый трейлер. Ну да, это 24-го. А вот сзади что, DOT они документ не дали, вот это? Annual DOT inspection. Вот она. И на один год inspection Да, идет, и там есть в этой коробке. А, там тоже, да? Да, все. Не, это всё. Еще, может, Рина, проверь еще что-нибудь, если какое-то Да. подозрительное что-нибудь будет. Тут тоже нормально. Вот это страховка, insurance. Да. Это IFTA, это Connecticut, W9. Да. Тут, короче, ну, Да, ну понятно. Все, все, нормально, я успокоился. всё, да, хорошо, самое главное. Мгм. Спасибо, посмотрим. Всё. პრობლემა არ იქნებაო. ნახოთ. შევაერთოთ ეს ტექნიკა. რა ვიცი, რეალიაში ვართ რა. ესე ამბები. ეს თავიდან ვერ შევაერთე. მეგობრებო, რაც მე ვთქვი, ჯერ ხო ვერაფერი ვერ დავალაგე, ძლივს დავალაგე და ეხლა რო გაიგეს რომ ლოგბუკი ჩავრთე, უცბად გადმომიგზავნეს ისა. მისამართი წადი ტვირთი აიღეო. ისე არ მიყვარს ასეთ სიტუაციაში, აი სანამ არ დალაგდები, სანამ ეს ეხლა არეულ-დარეული ვარ და იძულებული ვარ წავიდე ამ ტვირთზე. ჯერ კიდევ მანქანა შეჩვევა ისა და ეხლა ზოგი იტყვის რა გინდაო კაცო შეკვეთა მიიღეო, მაგრამ მე არ მიყვარს, აი მიყვარს ხოლმე როცა ორგანიზებულად ხარ და რაღაცა და ნუ რას ვიზამთ. წავალ და კარგით მეგობრებო, მე ეხლა ცოტა ვიდეო გრძელი რო არ გამოგვივიდეს. მოდი ეხლა მე სანამ იქამდე მივალ, დავლაგდები, დამოლაგდები, დავწყნარდები, ტვირთს ავიღებ. რაღაცა ტვირთი ასაღები და კალიფორნიაშია წასაღები და ერთი სიტყვით ჩავერთეთ მარაფაში. მე კიდევ დარეული მაქვს კაცო რა უბედურება. როგორ არ მიყვარს ეს ისა და ნუ რას იზა კარგი და მე კიდევ ცოტა დავლაკდები, დავლაკ და აი ესეთი გადმოგეცით მეგობრებო ნატურალური სიტუაცია პირველი დღის. ამიტომ რო არ დაგღალოთ, მოდი დაგემშვიდობებით მეგობრებო და რო დავწყნარდები და რო იტყვიან რო დავლაკდები, მერე განვაგრძობთ ჩვენი ვიდეოები. კარგით აბა, ყველას მოკითხვა, ბედნიერება და ყველაფერი დალაგებული ყოფილიყოს ცხოვრებაში. მე ამბებიც არის, ახლა ხო უნდა შევეჩვიო ამ მანქანას, კაცო. მანქანას არა, ტრაილერს და იმას. ნუ ერთ სიტყვით კარგით, ეს დრო მომეცით და აბა მომავალ შეხვედრამდე. წავედით. დაიწყო ჩვენი ორთვიანი მოგზაურობა. Enterprise Drive, then take the first.